ალბათ პირდაპირ ეთერში ყოველას კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადზე და წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს, უნივერსიტეტში მდებარე წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის თვალწახური მამა იოსებ გელუკაშვილი დილან მშვიდობის ქრისტიანი ადგილი. ჯეშმარა დაღდო. გავლოცეთ. გავლოცეთ მაყურებელს დღეს რაზე ვისაუბრებთ და დავიწყოთ საუბარი. კი ბატონო, ჩვენ ასე თქვათ ასეთი ფორმულირება გავაკეთეთ ამ საკითხისა, თუ აი როგორ უნდა დაუკავშიროთ ერთმანეთს ბიბლიური თხრობა, ბიბლიური ურწყება საეკლესიო მოძღვრებას. აი რა ურთიერთმიმართებაა მათ შორის, რაბმა მათ შორის ერთი და იგივე ეს, თუ განსხვავდება და თუ განსხვავდება, მაშინ რით განსხვავდება და აი დაახლოებით ასე წარმოგვიდგენია ალბათ ჩვენ საუბრის თემა, ხო? ეხა ეს საკითხი რატომ ისმის საერთოდ? რა თქმა უნდა, მორწმუნისათვის მარტივი და ასე ვთქვათ ნათელია საკითხი, რომ ეკლესია მფლობელი ჭეშმარიტებისა, რაც გადმოცემულია ბიბლიაში, მაგრამ მრავალია ერეტიკოსთაგან, რომელიც ამტკიცებს, რომ ბიბლია არის უცხება ღვთისაგან ადამიანებისადმი ბოზებული, რომელსაც ყველა ცალკე ინდივიდი თუგნებავთ წვდება იმდენად, რამდენადაც ასე ვთქვათ ეს მას ხელიწიფება და მრავალი რაც ესე იგი ჩვენ ნახეთ, რომ გამოვლინდა არაერთ ასე ვთქვათ დენომინაციაში, თუნდაც პროტესტანტულ სამყაროში, როცა მათ პირდაპირ უარყვეს საეკლესიო გარდამოცემა, საკუთრივ საეკლესიო ეკლესიის ავტორიტეტი და თქვეს, რომ ჩვენ არ გვჭირდება ბიბლია, ჩვენ არ ვართ საჭიროებელნი, ბიბლია კი არა, საეკლესიო მოძღვრება, ჩვენ არ ვართ საჭიროებელნი ბიბლიის ასე ვთქვათ მათეული განმარტებისა, ჩვენ არ გვჭირდება მათი სწავლება, როცა ჩვენს როგორც ანუ ადამიანებს, როგორც ღვთის ხატებსა და მსგავსებს გვაქვს იმის საშუალება, რომ სხვებისგან დამოუკიდებლივ თავად ჩვენი ძალისხმევით ჩავწვდეთ იმ ჭეშმარიტებას, რასაც ბიბლია გვაუწყებს. და ბიბლია არის ერთ-ერთი წერილი, რომელიც ერთ-ერთი უცხება, რომელიც ღმერთმა ადამიანებს გამოუგზავნა. ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, სრული ჭეშმარიტება, რომ ბიბლია არის ის ერთ-ერთი საუნჯე, სადაც თავად ღმერთი ესაუბრება ადამიანს და საკუთრივ წმინდა წერილი გახლავთ საღვთო წერილი. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი წმინდა წერილის ყველა კანონიკური წიგნი, ძველი თუ ახალი არ თქმისა, დაწერილია უშუალოდ ღვთის მიერ. ოღონდ ჩამწერნი არიან მისი ძველახთმაში წინასწარმეტყველები და ახალახთმაში მოციქულები და მახარებლები. ეს უდაო ჭეშმარიტებაა. მაგრამ მეორე მხრივ, აი ესე იგი, რაში უნდა დამჭირდეს მე ადამიანს, რომელსაც აქვს მოაზროვნეობა, გონება, ღვთისაგან ბოძებული თავისუფლება, რაში უნდა დამჭირდეს მე რაღაცა ავტორიტეტი, რომელიც ასე ვთქვათ მე მომცემს იმ გეს, თუ როგორ უნდა შევიმეცნო, რა უნდა შევიმეცნო, რა როგორ უნდა გავიგო და ასე შემდგომ. აი ეს საეკლესიო ავტორიტეტის, საეკლესიო გარდამოცემის უგულებელყოფა არის ნიშანდობლივი პროტესტანტული ასე იგი სექტებისათვის. რაც შესაბამისად, რა თქმა უნდა, იმ თავითვე შეინიშნებოდა ეკლესიაში, ეს რაღაცა პირველი ასე ვთქვათ შემთხვევა არ გახლავთ. და უძველესი დროიდანვე, მეორე საუკუნის დასაწყისიდანვე გამოჩნდა არაერთი ეგრეთ წოდებული გნოსტიკური სექტა, სადაც ეს ავტორიტეტი უგულებელ ყოფილი იყო იმ დასაბამიერ ეპოქაშიც კი. ეხა თითქოს და რაღაცა გაგებით ის გარეგნულად, როგორც ყოველი ერესი საერთოდ, რაღაცა გარეგნულად თითქოს სიმართლის საბურველით არის ასე ვთქვათ გახვეული და
გვეუბნება რომ აი მე რატო უნდა დავიჯერო მაგალითად რომელიმე მაგალითად ბასილი დიდისა როცა მეც შემიძლია ვისწავლო დავჯდე აგერ მაქვს გონება მაქვს ინტელექტი მაქვს ამის საშუალება რომ დავჯდე შევისწავლო ეს ბიბლია რა უწყებაა ჩემ და მე მოცემული ღვთისაგან და შესაბამისად მე არანაირი შუამავალი ასე ვთქვათ ღმერთსა და ჩემს შორის არ ჭირდება ხო რაც შეეხება ესე იგი აი იმ საკითხს რომ ეს ჭეშმარიტება ბიბლიაში გადმოცემულია ყოველი ადამიანისთვის ეს სრული სიმართლეა რა თქმა უნდა ის მთელი კაცობრიობისთვის არის გადმოცემული მაგრამ რა თქმა უნდა ამ დაცემულ კაცობრიობაში არამც თუ სულ ყველა არამედ თითოეულა ესე იგი არამც თუ სულ ყველა შეიმეცნებს იმ ჭეშმარიტებას რაც იქ არის მოცემული არამედ მართლაც თითოეულა ადამიანია რომელიც იმავე სულიწმინდისაგან არის გაბრძნობილი რომელმაც დაწერა თვითონ ეს ციგნი ხო ეს ციგნთა ციგნი და შესაბამისად იმავე სულისგან ეუწყებათ ამგვარ აღმატებულ პირებს არა დაბადებით აღმატებულებს არა რაღაცა ბუნებითად გამორჩეულებს არამედ თავისი ღვაწლით თავისი შრომით თავისი რწმენით უპირველეს ყოვლისა რომელმაც გამოირჩიეს თავი იმისათვის რომ გახდნენ ღირსნი იმ მადლმოსილებისა რომ მათ წარმოეჩინათ ანუ განემარტათ ის ჭეშმარიტება რაც ბიბლიაში დაფარული ეს საკითხი რატომ დაესმის იმიტომ რომ ბიბლია არის თავისებური წიგნი ანუ ჩვენ თვით და რა თქმა უნდა ასე რომ ეს არის ერთ-ერთი საღვთო წიგნი და ბუნებითი მნიშვნელობით ერთ-ერთი წიგნი სწორედ ის არის ყველა დანარჩენი წიგნი არის პირობითად წიგნი მასთან მიმართებაში და ეწოდება იმდენად რამდენადაც უახლოვდება იმ წეშმარიტებას რაც ბიბლიაშია დაცული. ამიტომ შესაბამისად ამ ვითარებისა რა თქმა უნდა მას აქვს თავისი სპეციფიკა. მას აქვს ასე თქვა თავისი ენა. ბიბლიური ენა თქვა ძველახთმისეული არსებეთ ეს გახლავთ საწინასწარმეტყველო ენა, ახალახთმისეული ეს გახლავთ ასე თქვა სამახარებლო 60 ციკულო ენა, მაგრამ არსებობს ეს ერთი მთლიანი ბიბლიური ენა. ამ ბიბლიურ ენას ახასიათებს თავის სპეციფიკა. ის არ არის ასე ვთქვათ ჩვეულებრივი რაღაცა თუნდაც საფილოსოფოსო, თუნდაც რაღაცა სამეცნიერო წიგნი, რომელიც რაღაცა გარკვეულ ფორმულებად, გარკვეულ რაღაცა ასე ვთქვათ შაბლონებად გვაწვდის ჩვენ თავის სათქმელს. ეს არის უღრმესი დაფარული წიგნი შესაბამისი ენით, შესაბამისი სახისმეტყველებით, შესაბამისი ტერმინოლოგიით. რატომ? იმიტომ რომ ეს არის საკუთრი ღვთის მოძღვრება. რადგანაც ღმერთი ყოველთვის მიუწვდომელია, მიუახლებელია და ყოველთვის სულია, შესაბამისად ეს მოძღვრებაც ამგვარია, ის ყოველგვარ მატერიალურობას სცილდება. მაგრამ რადგანაც ის დაცემულ კაცობრიობას მიეცა საცხონებლად და გამოსაფხიზლებლად, თავისთავად ხადია ის მაინც მატერიალურ ენაზე გამოითქმის. აი ეს მატერიალურ ენაზე გამოთქმა ყოველთვის უნდა გვესმოდეს, რომ დიდწილად არის პირობითი. ვერავით არის სიტყვა, ვერავით არის გონება, ვერავით არის მატერია, ვერაზროს ოდნავადაც კი ვერ დაიტევს საღვთო ჭეშმარიტებას. მაგრამ რადგანაც ეს საღვთო ჭეშმარიტების ვალდებულება არის, რომ უნდა გადმოიცეს, ვალდებულება კი არის, ეს სიყვარულის გამოვლინება ღვთის მხრიდან, რა თქმა უნდა, მას ადამიანის მიმართ, საერთოდ არაფრის მიმართ არავის ვალდებულება არ აქვს, ეს არის მისი უკიდეგანო ქველისმოქმედებისა და კაცთმოყვარეობის გამო, ხო, რაც ხდება. შესაბამისად ეს მოძღვრება როგორღაც უნდა გამოითქვას ამ მატერიალურ სიტყვაში. ეს გამოთქმა არ შეიძლება იყოს არსობრივად, არ შეიძლება იყოს პირდაპირ მნიშვნელობის. ამიტომ ეს უნდა გავიგოთ ჩვენ ალეგორიულად, ირიბმეტყველებითად. გაატარეთ მეტაფორული შესაბამისად სახისმეტყველებითი და არა პირდაპირ მნიშვნელობით. როდესაც შესაბამისად ასეა გადმოცემული მოგახსენებათ, თუნდაც
ეს მარტო ძველართმაზე არ ითქმის რომ ეს ამგვარია ეს ენა ახალ აღთქმაშიც მოგეხსენოთ მაცხოვარი არსებითად იგავებით საუბრობს იგავურია ესე იგი არა პირდაპირი მნიშვნელობით არის გასაგები მრავალი რამ რაც ბიბლიაშია მოცემული ამიტომ ერთი და იმავე საკითხზე შეიძლება ორი და მეტი და უამრავი აზრი გაჩნდეს ბიბლიის მკვლევართა შორის საერთოდ ზოგადად ესეთი ზოგადი მოსაზრებაც არსებობს და მართლებულია რომ ესე იგი თავისთავად აღებული რამდენი ადამიანიც არის იმდენი გაგებაა ბიბლიისა და ეს სრული ჭეშმარიტება მაგრამ ყველა ხო არ შეიძლება იყოს ჭეშმარიტი არამც თუ ყველა ორიც არ შეიძლება იყოს ჭეშმარიტი როგორც ერთია ღმერთი ისე უნდა იყოს ასევე ერთი მისგან მოწოდებული ჭეშმარიტება კაცთა საცხონებლად რისი დათურთაც აქვს ბიბლიას ხო მეტი აბა სხვა რა мотиваცია უნდა იყოს ბიბლიისა ესე იგი ღვთისა ჩვენამი ამ ბიბლიაში გაცხადებული ჭეშმარიტების გადმოცემისა რა თქმა უნდა ესე იგი ეს ყველაფერი ადამიანებისთვის არის მაგრამ ადამიანი თავად კი არ დაავსოთ ასე საკითხი ადამიანი კი არ შემძლე დამოუკიდებლივ თავისი ასე თქვა რაღაცა მეცნიერული манипуляციებით მოიპოვოს ეს ჭეშმარიტება და მისდეს მას და დაიმკვიდროს სამომავლო ცხოვრება. რა თქმა უნდა, ეს თვითონ იმავე ღვთის წყალობით, ანუ სული წმინდისეული მადლით ხდება, რომ ადამიანებს ეუწყებათ ის დაფარული ჭეშმარიტება, რაც წმინდა წერილშია გადმოცემული. აი როგორც ერთი ძველი ღვთისმეტყველი ამბობს, რომ შესანიშნავად ესე იგი შესანიშნავი მეტაფორაა რომ ბიბლია არის უსიერი ტყე სადაც ღმერთი სეირნობსო ამ უსიერ ტყეში რომ გაიკვლიო გზა დამოუკიდებლივ ადამიანმა თითქმის შეუძლებელია ხო ამიტომ ამისათვის გჭირდება შენ იმავე ღვთისაგან ბოძებული მადლით განხთობილი ადამიანების მეწინამძღვრეობა რათა მათ კვალს შემგარი არც მარჯვნივ და არც მარცხნივ არ გადაუხიო და არ დაიღუპო როგორც თქვათ ეს უსიერ ტყეში შეიძლება მართლაც მოგივიდეს რომ გზაბნეულმა ვეღარ გამოაღწიო იქიდან და გამოესალმო სიცოცხლეს ამიტომაც აი ამისათვის საეკლესიო მოძღვრება შესაბამისად არის ის ერთადერთი გასაღები რომელიც ამ საუნჯეს გაგვიღებს ჩვენ ამ კარებს განგვიხსნის ჩვენ და დაგვანახებს ყველა იმ სიბზესა და მარადიულ ჭეშმარიტ ცნებას რაც ღვთისაგან არის მოძებული ამა თუ იმ ესე იგი ალეგორიებსა მეტაფორებსა და სახისმეტყველურ გამონათქვამებს შორის ამიტომ ეკლესია გახლავთ იმავე ბიბლიური მოძღვრების ერთადერთი ჭეშმარიტი განმარტებელი. ანუ თავისთავად საეკლესიო მოძღვრება და ბიბლიური მოძღვრება არის ერთი მთლიანობა, აბსოლუტურად ესე იგი ბუნებითი მნიშვნელობით იგივეობა, ტოლობა, ტოლობის ნიშანია მათ შორის, მაგრამ მათ შორის არის ფორმობრივი სხვაობა. ფორმობრივი სხვაობა გულისხმობს იმას, რომ თუკი ბიბლიური ენა როგორც ვთქვით არის ალეგორიული, არაპირდაპირი, ბატანეთი საწინასწარმეტყველო, იგავური, მეტაფორული, აი ამ შემთხვევაში საეკლესიო ენა უკვე გახლავთ ამ ბიბლიური ენის საკუთრივ განმარტებელი. ის განმარტავს მას, უკვე განმარტავს საეკლესიო საჭიროების და მიხედვით ყოველმხრივ. ეს განმარტებაც არაერთი შეიძლება იყოს ვთქვათ რაღაც ეგზეგეტიკური, ფილოსოფიური, დოგმატური, ზნეობრივი და ასე შემდგომ. მაგრამ არსებობს ეს საეკლესიო განმარტება მთლიანად, მთელი საეკლესიო მოძღვრება ასე შეიძლება ითქვას. მთელი საეკლესიო მოძღვრება არის განმარტება წმინდა წერილისა. თუ თავისთავადი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, წმინდა წერილს და თავისთავად ხადია რომ ის არის ასე ვთქვათ პირველადი და კიმენი ის არის ეს საეკლესიო მოძღვრება არის მისი ასე ვთქვათ სკოლიოები
მისი განმარტებანი. აი როგორც ეს არის კიდევაც ძველ ხელნაწერებში, რომ შუაში იწერება თვითონის ტექსტი, კიმენი, ასე ვთქვათ, და მას კატენები ეწერება გარშემო, ანუ განმარტებანის ქოლიობები საეკლესიო მოძღვრების შესაბამისად. საეკლესიო მამათაგან. ამიტომ როდესაც ჩვენ გვაქვს საუბარი იმაზე, აი მე მაგალი ავტორიტეტი არ მჭირდება. Და ზოგადად ეს ახლა მარტო ამ კუთხით არა, ზოგადად ისედაც ხო აი არის ჩვენს ასე ვთქვათ რეალობაში, ყოველდღიურობაში გვწდება ასეთი ადამიანები, რომ კი აი მე ღმერთის წავს, მაგრამ მე არ მჭირდება ეკლესია, არ მჭირდება მოძღვარი, არ მჭირდება თქვენი განმარტება, ასე ვთქვათ რაღაცა საკითხზე მსჯელობისას, მეც შემიძლია ეს დამოუკიდებლობ ჩავწდე ამ ყველაფერს. მაგრამ მოდი ვიკითხოთ რამდენად მზად ხარ შენ ამისთვის. იმიტომ რომ იმ ხალხმა ამისათვის ძალიან ბევრი იღვაცა. დიდი უფლი დაყარა, დიდი შრომა გასწია. დიდი სათნოებანი მოიხვეჭა. გაქვს მე შენ თუ კაცი არ ყავს ნუკული თუ არ უმრუშია და შემდეგ. ხო, ეს უკვე საკმარისია, ჩეშმარიტების ჩეშმარიტების ფლობელი ვიყო, მაგრამ როგორც ვთქვით, ესე იგი ამ უსიერ ტყეში, ამ აბაბოქრებულ ზღვაში, რასაც წარმოადგენს ეს სოფელი, როცა რა თქმა უნდა, ყოველი ჩვენგანი ბრძოლაში იმყოფება, ვინ უნდა გვიწინამძღოს, ვინ უნდა იყოს ჩვენთვის ხელისაყრდელი, ვინ უნდა იყოს ჩვენთვის გზის მაჩვენებელი, ვინ უნდა იყოს ჩვენთვის მარადიული სანიშნე, ვისაც უნდა მივდიოთ ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს არის საეკლესიო ავტორიტეტი. ეკლესიის მიერ დაბეჭდილი ჭეშმარიტება, რამე თუ ესე იგი ზოგადი კათოლიკე ჭეშმარიტება, ანუ ის რომ მთელი ეკლესია აღიარებს თქვათ ამა თუ იმ მოძღვრის სიწმენს, ამა თუ იმ მოძღვრის მართებულობას, ამა თუ იმ სწავლების მართმადიდებლობას და შესაბამისად მას ვიყენებს ჩვენ ერთ-ერთ მართებულ კრიტერიუმად, რომ არ ავცდეთ გზას, არ გადავიჩეხოთ უფსხულში და შესაბამისად არ მოწყდეთ იმ თავდაპირველ მიზანსა და დასახულობას ჩვენსას და ამოცანას, რომ ადამიანმა მარადიულად იცხოვროს ღმერთში. მათი მოღვაწეობა უნდა იყოს კომპასი ჩვენი ცხოვრების გზაზე. რა თქმა უნდა, აბა რა, რა თქმა, აბა მაშინ ვის, აბა ავტორიტეტის ძალას მაშინ რაღა აზრი აქვს, ხო? დიახ. ავტორიტეტს კარგი გაგებით, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პატივი აქვს ეკლესიაში. და ავტორიტეტის ძალით არის და საეკლესიო ავტორიტეტით არის დაბეჭდილი, რომ ჩვენ გვწავს ამა თუ იმ მოძღვრის სიწმინდის, ამა თუ იმ მოძღვრის მართებულობისა და მისდამის სულიწმინდის მადლმოსილების გარდამოვლენისა. თუ ეს არ გვწავს, მაშინ რა თქმა უნდა, აღარც მათეული სწავლება და მათეული მოღვაწეობა დაგვჭირდება, მაგრამ ამისგან გვერდა. დიდი მადლობა, მოიოსებ. შეგახსენოთ, გვესაუბრებოდა წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის სახელობის ტაძრის გლოსახორი, ბრელი მამა იოსებ გელტაშვილი.